ძილას თავდაცვის სამინისტრომ უკვე დააკავა და თბილისში გადმოიყვანეს, მათთან გასაუბრება ნანუკა ჟორჟოლიანმა მოახერხა და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნანუკა, გისმენთ, რასაც ხარდებენ ისინი? საავადმყოფოში გადმოყვანილია მხოლოდ ერთი დაჭრილი, ეს არის იგორ ზინოვი, რომელიც არის დაახლოებით 50 წლის. აღსანიშნავია ის საბუთები, რომელიც მას თან აქვს, ეს არის ეგრეთ წოდებული სპრავკა, სადაც წერია, რომ იგორ ზინოვს, რომელიც წოდებით არის პოლკოვნიკი, აქვს უფლება იფრინოს განუწყვეტელი რაოდენობით. ეს არის საკმაოდ იშვიათი საბუთი, რომელიც აქვს ხოლმე საერთოდ სპეცსამსახურის თანამშრომლებს, რადგან როგორც წესი სპეცსამსახურის თანამშრომლებსაც კი აქვთ შეზღუდული უფლებები ფრენესთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ჩანს, იგორ ზინოვის ეს ეგრეთ წოდებული სპრავკაც და მისი წოდებაც მოგეხსენებათ, რომ ის არის პოლკოვნიკი, ადასტურებს იმას, რომ რუსებმა საქართველოს ტერიტორიის დაბომბვა მიანდეს საკმაოდ კარგად მომზადებულ სპეცსამსახურის თანამშრომლებს. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იგორ ზინოვი არის პოლკოვნიკი და მოგეხსენებათ, რომ პოლკოვნიკებს რანგით წოდებით პოლკოვნიკებს აძლევენ ბრძანებას, როგორც წესი მათზე მაღალი ჩინის წარმომადგენლები. რაც შეეხება თავად იგორ ზინოვს, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე აშკარად არ ემუქრება, მას შეუძლია საუბარი. როგორც წესი ესეთი მოქმედებების დროს უზიანდებათ ხოლმე სპეცსამსახურის თანამშრომლებს ხერხემალი, თუმცა ამ შემთხვევაში პოლკოვნიკი ზინოვის მდგომარეობა გაცილებით უფრო კარგად არის ჯანმრთელობის, მას შეუძლია საუბარი, თუმცა რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, მას ის აცხადებს, რომ მას არ ახსოვს საერთოდ არაფერი და არ ახსოვს ისიც, რომ საერთოდ დაბომბა საქართველოს ტერიტორია. Кого были приказы? Вы можете сказать, что вы должны были бомбировать? Как? Я ничего не говорю. Почему вы бомбировали тогда грузинское село? Я не бомбил. У меня была разведка. Что вам было? Разведка. Каковы были приказы от разведки тогда? Разведка? მოჭარიცი. რაც შეეხება თავად პოლკოვნიკ იგორ ზინოვს, მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ ადამიანის მიერ გადაფრენილმა ამ ადამიანმა ჩამოაგდო ჭური ქალაქ გორში, მან შეძლო სატანკო იმ ნაწილის აფეთქება, სადაც ეგულებოდათ რუსებს სატანკო არტილერია ქართველების, თუმცა უკვე გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ არტილერიის გაყვანა მანამდე მოახერხა ქართულმა მხარემ. თქვენ უკვე მოისმინეთ მის მიერ გაკეთებული განცხადებები, ის ამბობს, რომ არ ახსოვს არაფერი, უბრალოდ ის დაფრინავდა და კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ამ შემთხვევაში არ არის მნიშვნელოვანი, თუმცა ყოველს გაკვირვება გამოიწვია იგორ ზინოვს, გარდა იმისა, რომ თან ჰქონდა ყველა სახის დოკუმენტაცია, მასთან ჰქონდა თანხაც, გარკვეული თანხაც, ბუნებრივია ყველამ გააკვირვა ეს ფაქტი, რატო იყო ესეთი მომზადებული რუსი პოლკოვნიკი. მადლობ, ნანუკა, პირდაპირ ეთერში ნანუკა ჟორჟოლიანი საუბრობდა და მთავრობის ხდომაზე უკვე გაკეთდა პირველი ინფორმაცია გარდაცვლილების შესახებ. სახელმწიფო კანცელარიდან ვაკო ავალიანს ვრთავს პირდაპირ ეთერში. ვაკო, გისმენთ. რამდენიმე წუთს წინ განცხადება გააკეთა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა და პირველი ინფორმაცია დაჭრილებისა და დაღუპულების შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა. ოფიციალური ინფორმაციით დაღუპულია 55 საქართველოს მოქალაქე, აქედან 15 არის სამოქალაქო პირი. ასევე გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ერთ-ერთი ჭური ჩამოვარდა ძალიან ახლოს ბაქო-თბილისი-ჯეიხანის მაგისტრალთან. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები,